მიმაჩნია, რომ ის რეფორმა, რაც ახლა ტარდება, ეს არის პრაქტიკულად პირველი ამ მასშტაბის ცვლილება შინაგან საქმეთა სამინისტროსა და უსაფრთხოების სამსახურთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აქ არ ხდება მართლაც რეალურად ფორმალური გაყოფა, აქ საგრძნობლად იცვლება მათი უფლებამოსილებები და ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ასე ვთქვათ, საბჭოური გადმონაშთი, რაც უსაფრთხოების, უშიშროების ოფიცრებს უკავშირდებოდა, უბრალოდ აწი აღარ იარსებებს.